ინტერნეტ ტელევიზია გოგა ჯიჯიჯის პარტნიორია სამეფო სილამაზის სახლი, რომელიც მდებარეობს ყიფშიძის 20 ნომერში. ესე იგი, დავიბადე თბილისში 1893 წლის 21 მარტს. მე გარკვეული პერიოდი ცხოვრობდით აქ, მშობლებთან ერთად და მშობლებმა რატომღაც მოხდა ის, რომ გადაწყვიტეს წასვლა სენაკში. და გავაგრძელე ცხოვრება იქ. მე როდესაც უკვე სტუდენტი გავხდი, სკოლა დაამთავრე სენაკში, დავბრუნდი ისევ თბილისში. თბილისში დავიწყე ცხოვრება აბსოლუტურად ნულიდან, დახეული ტუფლებით, რასაც დღემდე წერენ, და ვიცი რატო, ნუ ოშტოში დახეული ტუფლებით და ქუჩაში ვყიდნი რაღაცებს, იმიტომ რომ თავი შემინახა, სტუდენტი გამხდარიყავი, მესწავლა რაღაცა, და ესე დავიწყე ცხოვრება თბილისში. მე რაც გადავწყვიტე ემიგრანტობა, ეს იყო ბოლო პერიოდში, მაგრამ ისე არასოდეს არ ყოფილვარ ემიგრანტი, იმიტომ რომ ყოველთვის ვიდიოდი სამსახურებრივად, ყოველთვის მოგზაურობდი, მაგრამ ყოველთვის ბრუნდებოდი უკან საქართველოში. ბოლო 5 წელი უკვე რაც კანადაში წავედი, მას შემდეგ სამწუხაროდ ვერ ჩამოვედი, იმიტომ რომ იქ ჩემ გემოზე არ იყო სამყარო მოწყობილი, იმიტომ რომ იქ არ ვიყავი არც ირაკლის დომაია, არც არავინ, ვიყავი ერთი შობლები რიგითი ემიგრანტი, რომელმაც არ იცოდა არც ენა, არც გამოსილება არაფრის, და აქედან გამომდინარე ბევრი ტანჯვა წამების ფონზე მივაღწია რაღაცას, რომ აი თუნდაც საბუთები ამიღო და როგორც კი შანსი გამიშთა ხელში, წამოვიდი უკან. მე რო ჩამოვედი, ანუ და რო ნახე ჩემი შვილები, ეს იმდენად ანუ იმდენად მიჭირდა მათ გარეშე, რომ აი იმდენად ტკიოდა, რომ სულ ტიროდი, სულ ძალიან ცუ სიტუაციაში ვიყავი ნატრებით, რაღაც ახლა წარმოუდგენელია, შვილი არ გიყვარდეს, არ გენატრებოდეს, მით უმეტეს ისეთი ოჯახი, რომელიც არასოდეს არ დაგიტოებია, ანუ ფაქტურად ჩემ ხელში, ანუ ჩემი შვილი რა, და აქედან გამომდინარე ძალიან ტკიოდა ეს ყველაფერი. და რო ჩამოვედი და აეროპორტში რო დავინახე ეს ბავშვები, ჩემი ბავშვები უკვე აღარაფერი არ მახსოვს, აი მართლა აღარაფერი არ მახსოვს. იმდენად ემოციური იყო ალბათ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ეს ჩვენ მე და ჩემ შვილებს ეს შიგნიდან მოხვებოდა, ალბათ ნებისმიერი დედა და მამა ესე იქნება. და მე როდესაც უკვე დავდე ეს ვიდეო, რა ვიცი 50-51000-მა ნახა დღემდე, რა ვიცი, და ვიღაცის კომენტარი ნახე, რომ რატომ ესე იგი წერდა, რომ რატომ მიატოვე შვილები თუ რაღაც დაახლოებით ესე, და ну я хагузе момхта, потому что мне არის ის ეთყობა, მე რატო მე კი არ მივატოვე ჩემი შვილები, არამედ მე ცხოვრება მაიძულა ესე, потому что მე ხო არა ვარ პირველი და უკანასკნელი, ვინც საზღვარგარეთ არის და მათ 10 წელი, 15 წელი არ უნახავთ შვილები და მათთვის უფრო რთულია ეს ყველაფერი, ვიდრე ჩემთვის, მე მაინც კაცი ვიყავი შედარებით და შედარებით უფრო მარტივად 5 წელი არაფერი არ არის ამჯერად იქ. მე კიდე ადვილად და მარტივად შეიძლება ითქვას, მაგრამ ჩემთვის ძალიან ბევრი იყო ეს 5 წელი. და აქედან გამომდინარე, ეს გამოვიდა რაღაცა ძალიან ემოციური ვიდეო, ემოციური კადრი. მაგრამ მე მაშინ იმ წელს არ მაინტერესებდა არაფერი და არც მახსოვს იმ აეროპორტში იმდენი ხალხი იყო, არ ვინ იყურებდა, ვინ არის, იმიტომ რომ მე თავად ჩემთვის იყო, რომ ჩემ შვილებს ხვდებოდი. ანუ სანამ მე კანადაში მოხვდებოდი, ვიყავი საბერძნეთში, იტალიაში, ნორვეგიაში. აი იქ მაგალითად საბერძნეთში გაცილებით უფრო ცუდი სიტუაციაა, და აი რაც შეეხება კანადას, მე ვერ ვიტყვი ცოდვას ვერ ვიტყვი, უბრალოდ რომ ვიღაცისგან ნაწმენი ვარ, ან ქართველისგან, ან რაღაც პირიქით. მე როდესაც კანადაში შევფინდი, საერთოდ აბსოლუტურად ერთი ადამიანი არ მყავდა, კი ანუ ერთი ადამიანი მყავდა, რომელსაც პირადად არ ვიცნობდი. მონრეალში შევფინდი პირველად და აი ეს იყო ქართველი გოგო, რომელმაც აი ისე მიმიღო თავის სახლში და ისე ჩამიხუტა, როგორც აი თავისი შვილი. და მე იქიდან რომ გადმოვედი, მე დედაქალაქში წავედი ოტავაში საცხოვრებლად, იქ გავიცანი გელაცინძაძე, ქართველი ემიგრანტი, რომლებიც ლებია იქ ცხოვრობს, და აი ამ ადამიანმა დღემდე ჩვენ მეგობრობთ, და აი ამ ადამიანმა იმდენი რაღაცა გააკეთა ჩემთვის, რომ მე არ შემიძლია ვთქვა, რომ ქართველი ქართველს იქ პოდლობს, მე არ ვიცი. თან ახლა კანადაში ისეთი მუშაობის გრაფიკია, რომ მე მაგალითად ვანკუვერში დღემდე არ ვიცნობ ქართველებს, იმიტომ რომ მე როცა მცალია, მათ არ ცალია, მათ როცა ცალია, მე არ მცალია, და აქედან გამომდინარე მე ვერ ვიტყვი ამას კანადაზე, და აი უნდა მოდი რა უნდა ვთქვა, რომ აი საბერძნეთში მე პირადად იყვნენ ქართველები, რომელმაც უკანონოდ მაფურთხეს, ესე რომ ვთქვა, მაგრამ ამავე დროს იყვნენ ისეთი ქართველები, რომელმაც მე დაინახეს შემი ადამიანობა და წინ გადამიდნენ.
გააკეთეს ისე იმდენი რაღაც რასაც თქვათ ახლობელი არ გაგიკეთებდა. და აქედან გამომდინარე ეს ყველგან არის კარგი და ცუდი და მე არ შემიძლია ვთქვა რომ ემიგრანტებზე ცუდი, იმიტომ რომ მეც იმიტომ კი არა რომ მე ემიგრანტი ვარ. იმიტომ რომ მე ვიცი მათ რა უჭირთ და მე ვიცი მათ რა ტანჯვის ფასად უწევთ ამ ყველაფრის გადატანა. მე ვიცი აი სილამაზე, რასაც თქვენ ახლა უყურებთ და მე ახლა რასაც მიყურებთ ესე. მე ვიცი რომ ეს არის მხოლოდ შენი ღბული. ეს მოდი ღმერთს გაუხარდება ეს, იმიტომ რომ ჩვენ იქ სულ სხვანაირები ვართ. ჩვენ იქ ჩვენ არავინ არ ვართ და იქ აბსოლუტურად სხვა ცხოვრებაა. ჩემს შვილებს, ჩემს ოჯახს რა სჭირდება, მე აქ ამისია, არანაირი შანსი არ მაქვს, რომ ელემენტარულ თუნდაც რომ აი ბავშვები ვარჩინო ან თავიდან დავიწყო ახალი კარიერა აქ, ანუ ამას არ მგონია შეძლებს, არ ვიცი თუ შეძლებს და თუ რა თქმა უნდა ყველა დაბრუნდება, თუ გვექნება ნორმალური პატივისცემა, ანაზღაურება, პირობები ნორმალური, რა თქმა უნდა ყველა დაბრუნდება, არავინ არ გაჩერდება ამერიკაში და არავინ არ გაჩერდება არც კანადაში, საავაგარეთ, ვინ გაჩერდება? ყველა დაბრუნდება, მაგრამ ეხა მე არ შემიძლია დავბრუნდე, გამორიცხულია. ადამიანში ვაფასებ ანუ შინაგან ადამიანობას პირველ რიგში, რომელიც არ უყურებს თქვა ჩაცმას, დახურვას, არც უნდა ჩემ მეგრულ კილოს და ასე შემდეგ. უბრალოდ უყურებს ადამიანობას. მეშინია სიკვდილის, იმიტომ რომ ბავშვები არ დამჩეს ქუჩაში მხოლოდ ამის. იმიტომ რომ მინდა რომ ჯერ გზას დავაყენო და მე არა. ამის მეშინია უბრალოდ. ბოლოს ჩემ შვილებს ვთხარი რომ მიყვარს. ციგნის კითხვა მიყვარს, იმიტომ რომ თვითონ მე ვარ ანუ ციგნის ავტორი, ასევე წერ ახლა რომანს კიდე და შესაბამისად შეიძლება ითქვას რომ ბოლო ციგნი დავიკითხე ჩემ მე რასაც წერ ეგა. ბევრი არის ქართული ტრადიცია ისეთი რომელიც მომწონს, მაგრამ ბევრი არ მომწონს. აი მაგალითად ქელეხში არ მომწონს ის რომ ძალიან ბევრს დალევენ და მე ერთმანეთს ეჭიდებიან. და აქედან გამომდინარე, რა ვიცი, მომწონს ის რომ აი გვაქვს ნათლობა, ვთქვათ, იმიტომ რომ ბევრ ქვეყანაში ეს აღარ არის. მომწონს ის რომ დედაშვილი, მამიდაშვილი ერთმანეთს იცნობს, როგორც დედაშვილი, მამიდაშვილი და ბევრი რამე კარგი გვაქვს. აბსოლუტურად 100% ჩიგვარ Facebook-ში. ანუ Facebook-ი არის ჩემი სუნ, ვთქვათ, ჩემი ყველაფერი, იმიტომ რომ Facebook-მა გადამატანა ემიგრანტობა. ანუ ამ ხალხმა გადამატანა ამათმა სიტყვამ და სიყვარულმა. აიტომ ეს დილით ვიღვიძე Facebook-ით, ვიზინე Facebook-ით. იცით რა არის, რომ გითხრათ, რომ ბიბლია მიუხედავად, ანუ მე ბიბლია მაქვს, ჩვენი ტრადიციის ბიბლია მაქვს, რამოდენიმე ქვეყნის ეროვნების, ანუ მათი ყურანი, ვთქვათ, მათი სარწმუნოების ბიბლია ყველაფერი, მაგრამ ჩვენთვის რა თქმა უნდა ბიბლია არის სარწმუნოება, რელიგია, როგორც მართლმადიდებელი ადამიანისთვის. მაგრამ რო გითხრათ, რომ აი თავგადაკრული ის ეკლესიაში დავდივარ და რაღაც ლოცულობ, მე ეს არ შემიძლია, იმიტომ რომ 14 ჯერ ვიყავი ეკლესიაში კანადაში და 14 ჯერ დაკეტილი დამხვდა. აქედან გამომდინარე, ანუ იქ ისეთი ცხოვრებაა, რომ ძალიან რომ გინდოდეს, ანუ ვერ შეძლებ, მაგრამ ჩემში არის, მე მყავს ჩემში ღმერთი და მე ვფიქრობ, რომ ღმერთი არის იქ, სადაც მე ვარ და მას ესმის იქ, სადაც მე ვარ. ბოლოს მოვისმინე საკუთარ თავზე ისეთი ჭორი, რომ მე თვითონ გაუცებული დავჭი თურმე ირაკლი ლომოია კანადის ვიზებს აკეთებს და ამით იღებს ფულს. არა და ჩემი საკუთარის მან მეხვეწება 5 წელი კანადაში დაყვანეოთა. და მე წავიყვანე. მამაზე დიდი ჭორი რა გინდა ახლა? ეს ბოლო რაც გავიგე. მილიონი რომ მოვიგო დაფიცებული მაქვს, რომ აუცილებლად 80% ქველმოქმედებაში გავიღებ. 10 წლის მერე წარმოვიდგინე ჩემი თავი ისეთი როგორიც ვარ, უბრალოდ იგივე მხიარული და იგივე სიცოცხლით სავსე და აი რა ვიცი, როგორიც ვარ, მე ესე ვფიქრობ. მე არასდროს არ დაუბერდები თქო ამბავ. იმიტომ რომ მიხარია სიცოცხლე და მიყვარს ადამიანები და აქედან გამომდინარე, მე არ შემიძლია ტირილი. მიუხედავად ისა, რომ შეიძლება ბევრი პრობლემა მაქვს, მე არ შემიძლია ტირილი. ბავშვობაში მეგონა, რომ ჰოლივუდის მსახიობია გამოვიდოდი. იდეა ჩემი ოცნება იყო მსახიობობა. მაგრამ რაღაცა გარკვეული ის მაქვს ამ განხრითაც. ჰოლივუდში ვერ მოხვდი, მაგრამ იქნება აწი მოხვდე, იმიტომ რომ სულაშორის ერთი ჰოლივუდის მსახიობი გავიცანი აქეთებისას. ასე რომ შეიძლება აწი მოხვდე, ნახოთ. You remember because a lot of people listen this one now, okay? Right? Yes. Guy, get Ragirobazer from Med Images, Los Angeles, in a film. She got angry. So I'd go to the next year of us. Okay.
To Georgia. Guys, countries. Gagimarjo. Presidenti რო ვიყო, მე ვფიქრობ რომ პრეზიდენტი არ ვიქნები არასოდეს, მაგრამ პრეზიდენტი რო ვიყო, აუცილებლად მივბაძავდი ჩემს პრემიერ-მინისტრს, რომელიც არის კანადაში. და აი მაქსიმალურად გავაკეთებდი ისე როგორც აკეთებს ის, როგორც არის კანადა აწყობილი. შანსი რომ მქონდეს, მე კი არ შევსვლიდი არაფერს, უბრალოდ ერჩემს მეგობარს დავაბრუნებდი, რომელიც აღარ არის. თუ მექნებოდა მის შანსი. ჩემი გეგმები ხა, ანუ ამ ეტაპზე რაც არის გაწერილი, ეს არის რომ ანუ მე საქმიანი ვიზიტით მივდივარ, ორი წელი ვიქნები ტაილანდში, აქედან 6 თვე ვიქნები ჰონგ-კონგში, მე კიდე ანუ კიდე 6 თვე კანადაში და ვაპირებ ხშირად აქ ჩამოსვლას, იმიტომ რომ ჰონგ-კონგიდან და კაიმიდან ტაილანდიდან გაცილებით უფრო იაფია ბილეთებიც და ანუ იმდან გადატვირთული გრაფიკი არ მექნება ეხა ამ სამსახურში. ამიტომ ფიქრობ რომ ალბათ თვეში ერთხელ ჩამოვალ. ეს ამ ეტაპზე ეს არის ჩემი გეგმები, თუ არ ჩავწვით ახლა იმას რომ აი ეს მსახიობი ვინც გავიცანი და რომელმაც მართლა შემომთავაზა სერიოზულად მითხრა რომ აი პირობა დადო რომ შენ მეაუცილებლად მოგიწევ ლოს-ანჯელესში და ფილმში თქვენ ვითამაშებთ, ნახოთ ჯერ არ მეცალა მაგასთან საკონტაქტოც, ნახოთ ეს არ ვიცი, მაგრამ რეალური გეგმები ახლა ის არის რომ ამ ეტაპზე ჰონგ-კონგში ვიქნები, იმას ტაილანდში ვიქნები, მე ჰონგ-კონგში.